გამარჯობა ყველას. გადავიდეთ მე-19 თავზე, რომელიც კიდევ ერთხელ ეხება პასე კომპოზეს. მოკლედ დიდი ხანი ვერ დავანებებთ თავს, ვერ დავახწევთ თავს პასე კომპოზეს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დროა ფრანგულ ენაში, შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ კარგად ვიცოდეთ. ესე იგი, წინა გაკვეთილებში უпростоრად ვნახეთ ეთხის, ანუ ქონაყოლის საშუალებით დახმარებით ნაუღლები ზმნები, ხოლო დღევანდელ გაკვეთილში ვნახავთ ისეთ ზმნებს, რომლებიც პასე კომპოზეში იუღლება ეთხ, ანუ ზმნა, რომელიც ნიშნავს ყოფნა, ეთხის დახმარებით. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Mystère au bureau. გაურკვეველი რაღაც ოფისში. Mystère, ანუ მისტერიული გაურკვეველი, რაც ადამიანისთვის მიუღწეველია რომ გაიგოს. Le policier. Policis officieri. Monsieur, vous pouvez me raconter votre journée? Polițiელი ეკითხება. ბატონო, შეგიძლიათ მომიყვეთ თქვენი დღის შესახებ? Raconter ნიშნავს მოყოლას. Denis. Denis, ანუ დენისი არის მამაკაცის სახელი. Oui, je suis partie de la maison vers 8 heures. სახლიდან გამოვედი დაახლოებით დილის 8 საათზე. Je suis arrivée ici vers 8h50. მე აქ მოვედი დაახლოებით 8 საათსა და 50 წუთზე. Vers არის დაახლოებით ან scan, აი მაგალითად vers ta maison არის შენი სახლის scan. შეიძლება აჩვენებდეს მიმართულებას, მაგალითად dirige vers, გაემართა იმის მიმართულებით. Un vers 8 heures, 8 საათის scan. Le policier. Პოლიციელი ამბობს. Et vous êtes allé directement à votre bureau? და პირდაპირ თქვენი ოფისისკენ წახვედით. Bureau ფრანგულში არის ოფისი, შეიძლება იყოს მთლიანი ოფისი. Bureau ასევე შეიძლება იყოს კაბინეტი. და თქვათ table de bureau არის საწერი მაგი და chaise de bureau არის სავარძელი და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერი რაც ოფისს უკავშირდება. Directement ნიშნავს პირდაპირ. Denis პასუხობს. Non, je ne suis pas allée à mon bureau tout de suite. არა, მე არ წავედი პირდაპირ ჩემი ოფისისკენ. Tout de suite არის მაშინვე. Je suis d'abord montée à la cafétéria. ჯერ ავედი კაფეტერიაში. Le policier. La cafétéria se trouve à quel étage? რომელ სართულზე არის კაფეტერია? Se trouve არის ნაცვალსახევანი ზმნა და ნიშნავს მდებარეობა. ანუ რომელ სართულზე მდებარეობს კაფეტერია. Denis. Au premier. პირველ სართულზე. ახლა აგიხსნით რატომ მოუწია ადამიანს პირველ სართულზე ასვლა, რადგან წინაზე თქვა რომ ავედივ, იმიტომ რომ საფრანგეთში სართული ითვლება 0-დან, ანუ ჯერ არის 0 სართული, შემდეგ 1, 2 და ასე შემდეგ. და 0 სართულს ქვია rez-de-chaussée. ანუ შენობაში რო შედიხართ, არის 0 სართული და ქვია rez-de-chaussée. შესაბამისად ეს კაფეტერია მდებარეობდა ქართულად მეორე სართულზე, თუმცა ფრანგულად პირველზე. Le policier. Combien de temps est-ce que vous êtes resté à la cafétéria? რამდენი დრო გაჩერდით, დარჩით კაფეტერიაში? Combien de temps ნიშნავს რამდენი ხანი. Rester ნიშნავს დარჩენა. Denis. Je ne sais pas. არ ვიცი. 10 minutes, un quart d'heure, 15 წუთი. ფრანგები 15 წუთის თქმის მაგივრად ამბობენ საათის მეოთხედი, რომელიც ითქმება un quart d'heure. ძალიან ხშირად გაიგონებთ. Je vais arriver dans un quart d'heure. მოვალ 15 წუთში. Je suis resté le temps de prendre un café et un croissant. ანუ ამბობს რომ იმდენი ხანი გავჩერდი, რაც სჭირდება ერთი ყავის და კრუასანის მირთმევას. Le policier. Et ensuite, და შემდეგ, Denis. Ensuite, je suis montée à mon bureau. შემდეგ მე ავედი ჩემს ოფისში. Au 16e étage et მე 6 სართულზე და
Le policier et da ეკითხება. Denis, et je suis entré dans mon bureau et là და შევედი ჩემს ოფისში და იქ le policier ეკითხება. Et là quoi და იქ რა? Denis, j'ai vu un homme allongé par terre, blessé. დავინახე მამაკაცი, რომელიც იყო მიწაზე დაწოლილი, ამ შემთხვევაში ანუ იატაკზე და იყო დაჭრილი. Le policier, qu'est-ce que vous avez fait? რა მოიმოქმედეთ? Denis, je suis tout de suite sorti pour appeler à l'aide. დაუყოვნებლივ მაშინვე გამოვედი, რომ მეთხოვა დახმარება, ანუ დამეძახმა დასახმარებლად. Le policier, quelle heure était-il? Romeli saati იყო? Denis, je ne sais pas. 9h10, 9h15, არ ვიცი. 9 საათი და 10 წუთი, 9 საათი და 15 წუთი. როდესაც ამბობთ 9 საათი და 15 წუთი, შეგიძლია თქვათ 9h15, 15 არის 15 და ასევე როგორც ვთქვით, შეგვიძლია თქვათ 9h15, 15 არის მეოთხედი. ანუ 9 საათი და მეოთხედი. Le policier, vous n'êtes pas resté dans votre bureau? არ დარჩით თქვენს ოფისში. Denis, bien sûr que non. რა თქმა უნდა, არა. Je suis descendu à la réception. ჩამოვედი მისაღებში. La réception არის მისაღები. შეიძლება იყოს სასტუმროს, ოფისის და სხვადასხვა დაწესებულების. Mais d'abord, j'ai appelé les pompiers et la police. მაგრამ იქამდე დავურეკე პომპიებს და პოლიციას. პომპიე ნიშნავს მაშველს. ანუ ჩვენთან რომ 112 არის დაახლოებით ეგ. არა პატრული, არამედ მაშველი. Le policier. Quand est-ce que les pompiers sont arrivés? როდის მოვიდნენ მაშველები? Denis. Ils sont arrivés très vite. Peut-être 10 minutes après. ისინი მოვიდნენ ძალიან მალე. შეიძლება 10 წუთის შემდეგაც კი. Ils sont emportés le blessé. წაიყვანეს დაჭრილი et ils sont repartis à toute vitesse. და წავიდნენ მთელი სისწრაფით. Ils sont allés à l'hôpital, je suppose. ისინი წავიდნენ საავადმყოფოში, ასე მგონია. ვეჭვობ. Le policier, vous n'êtes pas resté dans votre bureau. თქვენ არ დარჩენილ ხართ თქვენს ოფისში. არა, რაღაცა ამერია. თქვენ ბოლორი ფრაზა უნდა წამეკითხა. Le policier, et vous n'êtes pas retourné à votre bureau? და პოლიციელი ეკითხება, არ დაბრუნებულ ხართ თქვენს ოფისში. Denis, ეს დენისი პასუხობს. Ah non, impossible. არა, შეუძლებელია. Je suis resté avec des collègues. დავჭი ჩემს თანამშრომლებთან ერთად. Et finalement, je suis allé m'installer dans un autre bureau. და საბოლოოდ წავედი მოვთავსდი სხვა ოფისში. J'étais en état de choc. ვიყავი შოკურ მდგომარეობაში. Remarque, ანუ შენიშვნა არის და იგივეს ამბობენ, რაც მეკითხარით. En France, on appelle les pompiers pour tous les problèmes graves. Accident, feu. საფრანგეთში ვრეკავთ მაშველებთან ყველა სერიოზული პრობლემის დროს. შეიძლება იყოს სხვადასხვა შემთხვევა, ცეცხლი და ასე შემდეგ. კარგით, გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. და ვნახოთ ზმნები, რომლებიც იუღლება ეთხში და არა ავუახში. აუცილებელია ვიცოდეთ, რომ ის ზმნები, რომლებიც ეთხის საშუალებით იუღლება, ეთხის დახმარებით, participe passé ცვლადია. ანუ ხომ გახსოვთ, რომ ავუაღის შემთხვევაში participe passé საუღლებელი ზმნის არსად არ იცვლებოდა. ამ შემთხვევაში იცვლება. აქვს მდედრობითი, მამრობითი და მრავლობითი
მდედრობითი სქესი, მამრობითი სქესი და შესაბამისად ეს სქესი ასევე უნდა ჩავაყენოთ მრავლობით ან მხოლობით ფორმაში. მაგალითად, მე წავედი თუ ხარ ბიჭი სხვანაირად იტყვი, თუ ხარ გოგონა სხვანაირად იტყვი და ჩვენ წავედით თუ ორი ბიჭი წავიდა სხვანაირად იქნება, თუ ორი გოგონა წავიდა სხვანაირად იქნება და თუ გოგონა და ბიჭი წავიდა, ეს იქნება ისევე როგორც ბიჭი, იმიტომ რომ ფრანგულ ენაში თუ არის რამოდენიმე ადამიანი, ვთქვათ 10 გოგონა და მე-11 ბიჭი, მაინც მამრობით სქესში იქნება ყველაფერი. ვნახოთ allé. Je suis allé. ჩვეულებრივ იუღლება ეთხი აწმყოში, არანაირი ცვლილება არ არის, ერთადერთი რისი ცვლილებაც ხდება, არის participe passé. Je suis allé, მე წავედი, tu es allé, შენ წახვედი, ფრჩხილებში უწერია ö და ö-ს იმ შემთხვევაში ვამატებთ თუ ვართ მდედრობითი სქესის ან თუ ვსაუბრობთ მდედრობითი სქესის რამეზე, მაგალითად მანქანა, ma voiture est allée, ჩემი მანქანა წავიდა, ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ aller plus ö ასო. Tu es allé, შენ წახვედი, elle est allé, ის წავიდა, nous sommes allés, ჩვენ წავედით, vous êtes allés, თქვენ წახვედით და ils sont allés, ისინი წავიდნენ. უარყოფითი ფორმის დროს, როგორც ვთქვით, ავუაღის შემთხვევაშიც აქაც ერთხ ზმნა ჩაჯდება, ანუ დამხმარე ზმნა უარყოფითში, მაგალითად je ne suis pas, tu n'es pas, nous ne sommes pas და ასე შემდეგ და სულ ბოლოში დავუწერთ და ვიტყვით participe passé. Je ne suis pas allé. Tu n'es pas allé. Il n'est pas allé. Nous ne sommes pas allés. Vous n'êtes pas allés. და ils ne sont pas allés. მრავლობით რიცხვში ყოველთვის ეწერება ესი, არ აქვს მნიშვნელობა მდედრობითია თუ მამრობითი. ხოლო თუ მდედრობითია, ესის წინ კიდევ ერთი დამატებითი ö იწერება. Orthographe. Le participe passé est considéré ici comme un adjectif qualificatif. Il prend donc la marque de... ხო, ანუ რაც ვისაუბრე, ზუსტად მაგაზია საუბარი, რომ Pierre est allé au cinéma, Pierre წავიდა კინოში, Pierre ბიჭია და ერთი წერია מחვილით. Florence est allée en Normandie, Florence წავიდა ნორმანდიაში, რადგან Florence არის გოგონა, ამ შემთხვევაში უწერია ორი ö מחვილით და ö მდედრობითი სქესის ნიშანი და Pierre et Florence sont allés à Caen. Pierre და Florence წავიდნენ კაენში, არის מחვილის გარეშე ö და ესი. რომ ყოფილიყო, თქვათ Florence et Marie sont allés à Caen, Marie რადგან გოგონაა და Florence ერთი ე დაემატებოდა. ლურჯ ჩარჩოში წერია, რომ როდესაც ადამიანს თქვენობით მიმართავთ, შეიძლება ყველა მათგანი იყოს გამოყენებული. მაგალითად, Pierre, vous êtes allé au cinéma, Pierre, თქვენ წახვედით კინოში, რადგან Pierre-ს თქვენობით მიმართავთ, allés participe passé ესი აღარ დაეწერება. Florence, vous êtes allé au cinéma, Florence, თქვენ წახვედით კინოში, მაგრამ რადგან Florence ქალია, ერთი ადამიანია და უბრალოდ ჩვენ ზდილობიანად თქვენობით მივმართავთ, შესაბამისად მხოლოდ ერთი ö დაეწერება და ესი აღარ მოუნდება, ანუ მხოლოდ მდედრობითი სქესის ნიშანი. და Florence et Barbara, vous êtes allés au cinéma, აქ უკვე არის მდედრობითი სქესის ნიშანი ö და ესი, რომელიც მრავლობით რიცხვს გამოხატავს. და მეოთხე მაგალითი, როდესაც ერთი მამაკაციც ფიგურირებს და შესაბამისად გვიწევს, რომ მამრობით სქესს შევუსაბამოთ ჩვენი წესები. Pierre et Florence, vous êtes allés au cinéma, Pierre და Florence თქვენ იყავით კინოში. როდესაც on-ს ვხმარობთ, on ვიცით რომ ნიშნავს ჩვენ, ამ შემთხვევაში participe passé მაინც მრავლობითში იქნება. On est allé au théâtre. Henri et moi, on est allé au théâtre. Henri და მე ჩვენ წავედით თეატრში. მაგრამ რადგან ორნი ვართ, დაეწერება ესი. შემდეგ არის მოცემული ზმნები, რომლებიც იუღლება ეტრის დახმარებით. Venir არის მოსვლა,
და je suis venu თუ ხართ გოგონა იტყვით je suis venu დამატებული ბოლოში თუ ხართ ბიჭი იტყვით je suis venu არაფერს არ დავუმატებთ ბოლოში და მრავლობითში nous sommes venus ჩვენ მოვედით ბოლოში აუცილებელია რომ participe passé venus დაეწეროს ესი მაგრამ თუ გოგონები მოხვედით მხოლოდ იტყვით nous sommes venus და ესი partir არის წასვლა გამგზავრება arriver მოსვლა entrer შესვლა sortir გასვლა monter ასვლა descendre ჩასვლა retourner მოტრიალება მობრუნება passer გავლა tomber დავარდნა rester დარჩენა naître დაბადება mourir გარდაცვალება და ყველა მათგანს უწერია participe passé რომელიც უნდა იცოდეთ ზეპირად სხვა გამოსავალი არ არის ეს 12 participe passé და ზოგადად სხვებით ზეპირად უნდა იცოდეთ პირველი ჯგუფი ძალიან ადვილია מחვილით არის მაგრამ მესამე ჯგუფი არის ძალიან ცვალებადი პრეტენზიული ჯგუფი და მხოლოდ ერთი გამოსავალია კარგად ცოდნის და იზეპიროთ ლურჯ ჩარჩოში გვარძლევენ რჩევებს რომ passé შეიძლება იყოს გავლა ასევე გატარება vous êtes passé à la poste პოსტაში გაიარეთ vous avez passé une bonne journée კარგი დღე გაატარეთ ანუ passé შეიძლება იყოს ორი მნიშვნელობით ერთი რომ სადღაც შეიარო გაიარო და მეორე ის რომ გაატარო ან გაატარო ანუ პირველი არის პოსტაში შეიარა და მეორე არის ამ ადამიანმა გაატარა კარგი დღე და რომელიც არის ნაუღლები ეთხით არის რომ შეიარა და რომელიც არის ნაუღლები ავარის დახმარებით ამ შემთხვევაში ნიშნავს რომ გაატარა თუ არა კარგი დღის გატარება მაგალითად ან პოსტაში გავლა და ბოლო ფრაზა ნიშნავს რომ მსგავსი ზმნები, მსგავსი participe passé-ი იუღლება. მაგალითად venu, revenu და ასე შემდეგ. parti, reparti. ზოგადად ნიშნავს ხელახლა. მაგალითად venu არის მოსული, revenu არის ხელახლა მოსული. reparti არის ხელახლა წასული. rentré დაბრუნებული. fait არის გაკეთებული, refait არის ხელახლა გაკეთებული. ანუ როგორც წესი და როდესაც უწერია ზმნას წინ, ნიშნავს ხელახლა. დაბადება არის naître, renaître არის ხელმეორედ დაბადება. descendre არის ჩასვლა, redescendre არის ხელმეორედ ჩასვლა. და სავარჯიშოები. რას გვეკითხებიან აბა პირველში? კითხვებს უნდა უპასუხოთ. სრული ფრაზა სრული უნდა იყოს. Dialogue-დან არის შეკითხვები. À quelle heure est-ce que Denis est parti de la maison? რომელ საათზე გამოვიდა დენისი სახლიდან? À quelle heure est-ce qu'il est arrivé à son travail? რომელ საათზე მივიდა სამსახურში? ამ კითხვებზე პასუხს იპოვით ტექსტში. უბრალოდ თავარია რომ უპასუხოთ რომელ საათზე გამოვიდა არ დაწეროთ 8 საათი და დაწეროთ ის გამოვიდა სახლიდან Denis est parti de la maison à 8 heures. მესამე où est-ce qu'il est allé quand il est arrivé? სად წავიდა როცა მივიდა სამსახურში? მეოთხე est-ce qu'il est monté au 4e étage? ავიდა თუ არა ის მეოთხე სართულზე? მეხუთე est-ce qu'il est monté pour aller à la réception? ავიდა თუ არა რომ წასულიყო მისაღებში? მეექვსე est-ce que les pompiers sont arrivés vite? დამხმარე ძალა მოვიდა თუ არა მალე მაშველები. და მეშვიდე est-ce que Denis est retourné à son bureau? დენისი დაბრუნდა თუ არა თავის ოფისში ამ შემთხვევის შემდეგ. მეორე ზმნები წერია ნაუღლები არის présentში, ანუ აწმყო დროში და თქვენ გევალებათ რომ ისინი passé composé-ში გადაიყვანოთ. ამ ზმნების უღლება მოცემულია წინა გვერდზე. მესამე სავარჯიშოში წერია ტექსტი და ეს ტექსტი უნდა გადაიყვანოთ აწმყო დროში არსებული ზმნები უნდა გადაიყვანოთ
passé composé-ში წარსულში. Je pars du bureau à 19h. მე მივდივარ ოფისიდან 19 საათზე, თქვენ უნდა თქვათ Je suis parti du bureau à 19h. თუ თქვენი სქესი აუცილებელია გაითვალისწინოთ თქვენი სქესი. თუ ხართ გოგონა დაწერთ Je suis parti ბოლოში du bureau à 19h. და ასე შემდეგ. Je vais en bus au cinéma. Avtobusით მივდივარ კინოში. J'entre dans le cinéma. შევდივარ კინოში. Je monte dans la salle. ავდივარ კინოთეატრის დარბაზში. Mais je tombe dans l'escalier. მაგრამ კიბეებზე ვიქცევი. მეოთხე სავარჯიშოში. Il va aller à la poste. Poste-ში წავა? Non, il est déjà allé à la poste. ესეთი სავარჯიშო წინა გაკვეთილშიც იყო. გვეკითხებიან, ანუ ამას გააკეთებს და უპასუხობთ. არა, მან ეს უკვე გააკეთა. პირველი, vous allez passer à la banque? ბანკში გაივლით? უნდა უპასუხოთ, არა, უკვე გავიარე. მეორე, il va sortir? გამოვა ის გარეთ. მესამე, tu vas retourner à Fontainebleau? Fontainebleau-ში დაბრუნდები? მეოთხე, tu vas monter en haut de la tour Eiffel? Eiffel-ის კოშკზე ახვალ ზემოთ? მეხუთე, elle va aller en Alsace? ის წავა ალზასში? და ბოლოს მეექვსე, ils vont partir en vacances? ისინი არ დადეგებზე მიემგზავრებიან? და მეხუთე, როგორც ვიცით, არის თავისუფალი კითხვები, რომელზეც უნდა უპასუხოთ თქვენი პირადი გამოცდილების მიხედვით. პირველი, vous êtes sorti le week-end dernier? წინა შაბათ-კვირას სადმე წახვედით? მეორე, est-ce que des amis sont venus vous voir récemment? ბოლო დროს თქვენი მეგობრები თუ გესტუმრნენ? მესამე, est-ce que vous êtes parti en vacances l'année dernière? წინა წელს იყავით თუ არა არ დადეგებზე სადმე გამგზავრებული? მეოთხე, est-ce que vous êtes allé chez des amis la semaine dernière? ესე იგი, წახვედით თუ არა წინა კვირას თქვენს მეგობრებთან? და მეხუთე, est-ce que vous êtes déjà allé en Bretagne? ნამყოფი ხართ თუ არა ბრიტანში? მოდი მე პირადად ვუპასუხებ მეხუთე კითხვას. ნამყოფი ვარ და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რეგიონია საფრანგეთში, არის ულამაზესი და ვინც არ ხართ ნამყოფი, გირჩევთ რომ აუცილებლად ესტუმროთ. მანამდე კი ისწავლეთ ეს გაკვეთილი კარგად და გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე.